საგზაო მუნიციპალური და ურბანული ინფრასტრუქტურა, ენერგეტიკა და 2008 წლის ომის შედეგად იძულებით გადაადგილებულ პირთა დახმარება. 2008 წლის ოქტომბრის ბრიუსელის საერთაშორისო დონორთა კონფერენციის შედეგები და დონორებისგან მიღებული თანხის ხარჯვითი ნაწილი ფინანსთა მინისტრმა შეაჯამა. საქართველოს დონორთა კოორდინაციის ეროვნული სემინარი დღეს გაიხსნა. სასტუმრო ქორდიერდ მარიოჩი საქართველოს მთავრობის დონორი ორგანიზაციებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები შეიკრიბნენ. ეკონომიკური ზრდა საქართველოში საერთაშორისო დახმარების მნიშვნელობა დონორი ორგანიზაციების კოორდინაციისა და უცხოური დახმარების ეფექტურად გამოყენების საკითხები შეხვედრის მთავარი თემები იყო. სემინარი საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ინიციატივით და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ტარდება. ჯამში 4.5 მილიარდი დოლარის დახმარება იქნა გამოყოფილი გახსოვთ ოქტომბერში 2008 წლის საქართველოსთვის. აქედან 4 მილიარდს ხელი უკვე მოეწერა, 2 მილიარდი უკვე არის ჩამორიცხული. ჩვენ მომდევნო წლის პირველ ნახევარში ვამთავრებთ სრულად ამ 4.5 მილიარდი დოლარის დაკონტრაქტებას. 2011-დან პრაქტიკულად 2016 წლამდეც კი ეს თანხები საქართველოს ეკონომიკაში კვლავ იმუშავებს პროექტების განხორციელების კუთხით და ძალზე წაადგება კერძო სექტორის ზრდას. თანხების 97% ევროკავშირმა გამოყო. ეს თანხები მთლიანად საქართველოს ეკონომიკურ, სოციალურ და დემოკრატიულ განვითარებას უნდა მოხმარდეს. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოსთან თანამშრომლობას. ამერიკა მოხარულია, რომ მონაწილეობს დღევანდელ შეხვედრაში. ჩვენ მნიშვნელოვან საკითხებს განვიხილავთ და იმედი მაქვს, რომ ეს საქართველოსთვის ეფექტური იქნება.